თბილისის მერის ინფორმაციით, ამ დროისთვის სტიქიის შედეგად უსახლკარო დარჩენილი ყველა ოჯახი დაბინავებულია. მერის წარმომადგენლები დღეს დილიდან არცელებენ ინფორმაციას, რომ დაზარალებულები დროებითი საცხოვრებით დააკმაყოფილეს, თუმცა სტიქიის ზონაში ამ დრომდე რჩებიან ოჯახები, რომლებიც დახმარებას ითხოვენ და ამბობენ, რომ მათი ბედი ჯერ კიდევ გაურკვეველია. Ასე გამოიყურება გორგასლის 81-ში მდებარე საცხოვრებელი კორპუსი სტიქიიდან ორი დღის შემდეგ. სახლის მეორე სართულზე ამ დრომდე 4 ოჯახი ცხოვრობს. სინათლე არ აქვს, წყალი არ არის, კანალიზაცია არ მუშაობს, გაზი არ არის, რიცხვი არსებობთ არ ვიცი. საცხოვრებელი ფართით არცორთაჯალის ხეივანში მცხოვრები 11 ოჯახი დაკმაყოფილებულა, მათ სახლთან ახლოს მისვლაც კი დღემდე შეუძლებელია. ფუშინ ქუჩაში გავათენე ბავშვთან ერთად, 2-3 წლის ბავშვი ყავს. ორთაჯალის ხეივნის მაცხოვრებლებთან მერიის წარმომადგენლები რამდენიმე საათის წინ მივიდნენ და დროებითი საცხოვრებლით დაკმაყოფილებას დაპირდნენ. მაია მუსიშვილს გაუმართლა, მისი ოჯახი მერიამ გუშინვე დააბინავა, საყოფაცხოვრებო ნივთებითაც უზრუნველყო და სურსათითაც მოამარაგა. შემოგვასახლეს გუშინ საღამოს. იმ პირობებით რომ უნდა გადაგვიხადოს მერიამ კირის ფული, პირობებს დანარჩენს თქვენ თვითონ ხედავთ როგორ იცით. სრულად გიფარავთ მერია? ნამდვილად არ ვიცი მე მაგდენი. თბილისის მერია დღეს დილიდან ავრცელებს ინფორმაციას, რომ ყველა უსახლკარო დაბინავებულია. დაზარალებულების მდგომარეობას კი ინდივიდუალურად შეისწავლიან. მთელი კვირის განმავლობაში ჩვენ ამ დაზარალებულ ოჯახებთან ვიმუშავებთ, თითოეულ ადამიანთან და გარწმუნებთ, რომ ყველა მათი პრობლემა იქნება მოგვარებული და გადაჭრილი. რაც შეეხება საცხოვრის, ნუ ეს საკითხი რა თქმა უნდა სამომავლო ფიქრისაგანია. ნუ ხანძლივი დროის განმავლობაში მათი რასა თბილისის მერია გადაიხდის. სოციალური მომსახურების სამსახურის უფროსის განცხადების მიუხედავად, სტიქიის ზონაში დახმარების მომლოდინი რამდენიმე ათეული ადამიანი ამ დრომდე რჩება.